მოგესალმებით პატივცემულო რადიო მსმენელებო. დღეს სამშაბათია, შუადღის პირველი საათი და ჩვენი ეთერი დაეთმობა ბუნებრივია ქართულ სპორტს, გადაცემა სახელწოდებით ქართული სპორტი. Ამ მისი წამყვანი დავით ბანანაშვილი ვარ და ძალიან საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ. ორი სტუმარი ყავს, ორ ბლოკად გაიყოფა და დაიყოფა ჩვენი დღევანდელი გადაცემა, ასე რომ დარჩით, არ დაიდარდოთ სანეთად, არ დაგაუწყეთ ასევე გვაქვს Facebook Live-იც. ქართული სპორტის სტუმარი, გადაცემის სპონსორია რესტორანი შავის ჩემპიონი ნატახტარში. Modis pirdapir dghevandeli gadatsemis pirveli stumari tsarvadginot es gakhlat batoni Tariel Khetchikashvili sportis turizmis da akhalgazdobis saertashorizo fondis prezidenti baton Tariel pirvelikshi didi madloba ro moitsalet mokhvedit chventan gadatsemashi da bevri sasaubroa da zogadat tken am sakmianobastan dakavshirebit gansakutrebit tken sporttan tslebia zalen akhlo da mchidro kontakti gakavshirebta ekhla eseti zalen saciro fondis khemzvaneli bzandebit modit tav akedan davitsqo tavidan davitsqo rodis gachda es idea da rodis დაინიშნეთ თქვენ ამ თანამდებობაზე და აი შემდეგ უკვე პერსპექტივებს და გეგმებზეც ვისაუბროთ. მოგილოცოთ ახალ სივრცეში, ძალიან ფრიად საშურდა და კარგ საქმეს აკეთებთ, ემსახურებით რა ქართული სპორტის პროპაგანდასაც და სამომავლოდ საშუქებ და მათ შორის პრობლემებს ობიექტურად ჯილდოთ პროფესიონალ დონეზე. მადლობა. რომ ძალიან კარგია რომ ახალ სივრცეში ვნახეთ და მადლობა არ დაედადოს ხელმძღვანელობას, რომ სპორტსა თანამედრო დაუღლი. მოდა დარწმუნებული ვარ, როგორც მელომანებში არის პოპულარული გადაცემა, ესე სპორტის მოყვარული ბიბლიოთეკა. ეს გადაცემა თავის ადგილს როგორც სოციალურ სივრცეში, ასევე ეთერში დაიდებ თავის ფირსულ რეიტინგს მიიღებ. დიდი იმედი გვაქვს ამისი. ჩვენს პარტნიორად გვიგულეთ. რა შეეხება ფონდის იდეას, ნუ ის რომ საერთოდ დანიშნული ხდება სახელმწიფო სტრუქტურებში, ამიტომ რომ არ წარმოადგენა არ იყოს ეს არანაირი არ ეს არის კერძო სტრუქტურა და სახელმწიფო სტრუქტურას არ წარმოადგენს, თუმცა ბუნებრივია კერძო სექტორთან სახელმწიფო და ძალიან მჭიდრო და ნაყოფიერი თანამშრომლობა სხვანაირად სპორტის ამხმარს ქვეყანაში ვერ ემსახურები და ყველაზე მთავარი რაც მისია ამ ფონდს აკისია, ეს არის რა თქმა უნდა სპორტის ხელმისაწვდომობა, პოპულარიზაცია ქვეყნის და ტურიზმის შემთხვევით, არა იმიტომ რომ სპორტული ტურიზმი როგორც დარგი ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საქართველოში, მთლიანობაში ის ბუნებრივია როგორც ეკონომიკური წინსვლასაც ხელს შეუწყობს ასევე სპორტის და ქვეყნის პოპულარიზაციას და ის გამოცდილება რაც დაგროვდა იმ გუნდში რომელსაც წარმოადგენს დღეს ფონდი, გვინდა რომ ის გამოცდილება ემსახუროს ისევ იყოს ქართულ სპორტის სამსახურში და შესაბამისად გვინდა და გვაქვს ეს მისია და ეს ამოცანა რომ ერთგვარი ხიდი გავხდეთ კერძო სექტორსა და სპორტულ საზოგადოებას და საერთაშორისო ორგანიზაციებსა და ჩვენ ფედერაციებს შორის. აი რამდენად არის ახლა ჩვენ ჩამოთვალეთ ხო ხიდი გავხდეთ სპორტსა და აი ამ პარტნიორებს შორის. აი რამდენად არის დაინტერესება უკვე აი ამ პერიოდში თუნდაც კერძო კომპანიებიდან ან სახელმწიფოდან და რა პროექტებზე შეიძლება იყოს საუბარი, გასაგებია რომ სპორტის მხარდაჭერა და სპორტის პოპულარიზაცია და აი ტურიზმთან მიბმაში რამდენად რელევანტურია და ისეთი საჭიროა ეს შერწყმა თქვენი აზრით ამ გადასახედიდან. თვითონ ფაქტურად შეიძლება ითქვას რომ ერთ-ერთი პირველი ამ ფორმით შეიქმნა, ჩვენს ერთ პრეცედენტს შეგვეთ მაგრამ სხვა ეთერშიც მითხრეთ ახლა გამეუბნები რომ ის გამოცდილება ის ცოტა ჯერ მოგეხსენებთ რამდენიმე წლის წინ ოფიციალურ თანამდებობას აჯერ თანამდებობა მეკავა მე და ჩემ თანამოაზრეებს ვით ფონდშია წარმოდგენილი და მიგვაჩნია რომ ჩვენ უნდა პრეცედენტი შევქმნათ, როცა ადამიანი ჩვენ მაგ თანამდებობამდე ვიდრე სპორტის მინისტრი გახდებოდი მანამდენაც ჩვენ მსახურებოდი ქართულ სპორტს და შემდგომშიც უნდა გავორდილო და მინდა რომ საქართველოში საერთოდ სამწუხარო ტრადიცია იქნა ესეთი რომ თარში რომელშიც ადამიანი შევა მინისტრი და პირველი თანამდებობა ქონდა შემდგომ საერთოდ იმ სფეროს არ ეკარებოდა. ეს არის ძალიან ცუდი პირიქით ჩვენ ევროპული გამოცდილება რო ავიღოთ ძალიან ბევრ ქვეყანაში არის კარგი გამოცდილება რომ ამ ხალხს ის ცოდნა გამოცდილება და იმ სამსახურში ყოველთვის უნდა იყოს ჩვენ სწორედ ამიტომაც გადავწუდეთ რომ ის შესაძლებლობები რომელიც არის რომელიც შეიძლება რომ გამოიყენოს შესაბამისად დავიწყეთ ამის რეალიზება რამოდენიმე პრიორიტეტია და ერთ-ერთი პრიორიტეტი ბუნებრივი არის პირველ რიგში რომ მასობრივის კუთხე და ხელმისაწვდომობა იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ბოლო წლების მანძილზე ძალიან ბევრი ამ გაკეთდა სახელმწიფო მხრიდან ინფრასტრუქტურა კეთდება ხელმისაწვდომის კუთხით მაინც სპორტის ბევრ სახეობაში ბევრი ოჯახი მოკლებულია შესაძლებლობას რომ ბავშვი სპორტით დაკავდეს და ჩვენ აუცილებელია ამ მიმართულებით ბევრი საქმე ბევრი პროექტები უნდა განხორციელდეს და ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა ბიზნესის სფეროდან მომეს და გამოხვავს ამის სურს და მზაობას. ჩვენ
რამოდენიმე პროცენტით სულ რაღაც ერთ წელს ვითვლით, თუმცა ძალიან მრავალხივია საქმიანობა და შემილია რამოდენიმე. კი, აი ეს იქნება საინტერესო, აი ამ ერთ წელიწადში რა გაკეთდა. ამ ერთ წელიწადში, ნუ პირველ რიგში რაც ჩვენ გავაკეთეთ, პირველი იყო ეს საერთაშორისო აღიარება, მსოფლიო ტურიზმის საერთაშორისო ორგანიზაციამ აღიარა ჩვენი და პარტნიორობა გავაფორმოთ, რა თქმა უნდა, დიდი წვლილი აზურაპოლული კაშულის ჩვენი თანამომავლის და ძალიან ბევრი საქმეს აკეთებს. გარდა ამისა, ნუ ეს ბუნებრივია, სულ სხვა შესაძლებლობებს გვაძლევს და უკვე ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციებთან დაუწყებლობა ამ ტიპის ფონდი დაიკვეული სურპრიზიც იყო, მაგრამ სასიამოვნო სურპრიზი იყო უცხოელი საელჩოებისთვის და ძალიან ბევრმა უცხოელმა ძალიან დიდმა ორგანიზაციამ ჩვენთან მემორანდუმი და პარტნიორობა დაიწყო და ჩვენ თუნდაც ახალგაზრდობის მიმართულებით უკვე ავსტრიის განვითარების ფონდთან ერთად, საელჩოებთან ერთად, USA-თან ერთად სამემწარმეო საქმიანობის განვითარების კუთხით ძალზე მნიშვნელოვანი პროექტები უკვე მონაწილეობდა ვართ პარტნიორები. გარდა ამისა, რამოდენიმე საელჩოსთან უკვე ჰქონდათ განამისა, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს შევხვდით, როგორც ევროკავშირის, ასე საელჩო წარმომადგენლებს და ხელმძღვანელობას, ასე ამერიკის საელჩოს და ევროპის ძალიან ბევრი საელჩოსთან გვაქვს საერთო პროექტები. მაგალითად, იტალიის საელჩოსთან ერთად ბავშვთა ტურნირი მოვაწყვეთ ელჩისტაზე და უახლოეს პერიოდში რამოდენიმე დიპლომატიური კორპუსთან ერთად რამოდენიმე პროექტს ვაპირებთ. ასევე უმნიშვნელოვანესია სახელმწიფოსთან თანამშრომლობის კუთხით, თუნდაც მაგ უსტიცის სამინისტროსთან პენიფიციალ სისტემაში, რომ სპორტი ხელმისაწვდომი იყოს დაწყებული ახალგაზრდებიდან, ვიდრე ჩვენი ნაკრები პირველად მიიღო ჭადრაკში მონაწილეობა მსოფლიო ჩემპიონატზე, ყავდა ქალთა ნაკრები და ხდა კაცობა სახელის ჩვენმა ჭადრაკებმა და რამოდენიმე საჯარასტულების დეპარტამენტში სპორტის ფესტივალი და კვირეულები ტარდებოდა. ესე ძალზე მნიშვნელოვანი მომენტარითად ჩვენ სახელოვან სპორტსმენებთან ვაორგანიზებთ, ესეც შეჯიბრებებს. ასევე მნიშვნელოვანი იყო ეს შედობიანი დარბენი, რომელიც ჩვენ უკრაინელ თანამშრომლებისთვის გავაკეთეთ და რამოდენიმე ათასმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, შეგროვა და საკმაოდ სორგული თანხა და კონკრეტულად ჩვენ უკრაინელ ოჯახებთან, რომელიც საქართველოში არიან, დავეხმარეთ არედგზის და აქაც ბიზნეს ასოციაციის ხარდაჭერა იყო მნიშვნელოვანი. ჭიათურ მაგამუნის იყო ერთ-ერთი პარტნიორი და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ახლა ბათუმის სპორტის ხელმძღვანელობა უშუალოდ დიდო შეხვედრის ხელმძღვანელობით ჩვენ ვიწყებთ სასკოლო უნივერსიადას აჭარაში და უბრალოდ სასკოლო როდის არის ეს? სასკოლო ლიგას. სასკოლო ლიგა აჭარაში, ესე იგი. 17 ნოემბერს დაიწყება სკოლებს შორის სქემა სპორტ სხვადასხვა შეჯიბრება და უკვე რამოდენიმე ორგანიზაციასთან გვაქვს ფინანსური შეთანხმება, რომელთაც აქვს სურვილი, რომ ჩვენთან ერთად ზუსტად აორგანიზონ ეს შეჯიბრება. ის რაღაც წინაშაფას მაგალითად ჩოგურში ისევე შეჯიბრება ჩატარდა სამეყვარულო დონეზე. ერთ-ერთი ტურიზმის კითხვისაც შევეხები. ხო, აი ტურიზმი საინტერესოა ძალიან. ნუ ასევე ჩვენ შაშან ბავშვთა საერთაშორისო ტურნირი ჩავატარეთ კოკაკოლას თავზე და მინდა რა თქმა უნდა ყველა ამ ორგანიზაციას მათ ხელმძღვანელობს მინდა უგულესი მადლობა გადაუხადო და ვალენსია, შახტიორი, ბარსელონა აკადემია ჩამოდიდეს, ბუნებრივია ბავშვთა აკადემიის აკადემიების დონის ამაღლებას უწყობს და ყველაზე ესეთ ყველაზე მნიშვნელოვანია ტურიზმის კუთხითაც პირველი პრეცედენტი შეიქმნა, როცა ჩვენ სოფლიო თას მაგიდის ჩოგურში უმასპინძეთ საქართველოში და ისე რომ ჩვენ სახელმწიფოსგან ერთი თეთრი წარმოგვიღო. ჩვენ პირველი პრეცედენტი შევქმნით, რომ ფედერაციამ შეძლონ აორგანიზონ ეს ისე, რომ შესაბამისად მათ თავიანთი ადგილი დაიკვანეს, რომ ღირსეული ადგილი და ქვეყანაც ღირსეულად წარმოაჩინოს. რა თქმა უნდა, სახელმწიფოსთან თანამშრომლობა არის ძალიან კაი ფორმატი და ამ თანამშრომლობაზე უარს არც განვითარებული ქვეყნები არ ამბობენ, მაგრამ იმ დოზით, რა დოზითაც ჩვენთან არის, ყველაფერი არის დამოკიდებული და ფედერაციებს ის უნარი, რაც აქვთ, რომ შეუძლიათ რომ განავითარონ და შემოსაუწყარო სკენერება მოახდინონ, ამაში უნდა დაეხმაროთ ჩვენ და მაგალითად მაგიდის ჩოგურზე იმდენად კარგად ჩავატარეთ, იმდენად მაღალ დონეზე, რომ უკვე წინას არის შეთანხმება და უახლოეს 3-4 წლის მანძილზე მსოფლიოს თასის ეტაპი ჩატარდება საქართველოში და ჩვენ წინა
თვეში მიიღეთ შეთანხმება და მინდა მადლობა გადავხადო აჭარის თავის ხელმძღვანელოს, რომ მათ თანხმობა გამოხატეს და აპრილის თვეში არასეზონურ პერიოდში რამოდენიმე ასეული სტუმარი ჩამოგზანდება და მსოფლიოს თასის ეტაპი იქნება ტრადიციულად აჭარაში. რა თქმა უნდა, ეს ქვეყნის პოპულარიზაციასაც უწყობს და სპორტის იმსახველებს, იმიტომ როცა ეს შეჯიბრება უცხოეთში იმართებოდა, ჩვენგან მაქსიმუმ 4-5 სპორტსმენი თუ ჩავიდოდა და უკვე პირველივე შეჯიბრებაში 25 მეტმა სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა და დარწმუნებული ვარ, შემდგომში ეს კიდე პოპულარიზაციას ხელს უწყობს, ინვენტარი დაურიგებს ბევრ სკოლებს, აჭარაში საკმაოდ პოპულარული სპორტის სახეობა და დარწმუნებული ვარ, შემდგომში რამოდენიმე წელი უნდა და აუცილებლად ჩვენ პრიზიორების გვეყოლება ჯერ ახალგაზრდებში და მეორე ალბათ უფრო სასახლეში. ძალიან კარგი იქნება და აი ბატონ ტარელიცი რა მინდა გკითხოთ ახლა თქვენ რამოდენიმე სპორტის სახეობა ახსენეთ ხო ეს მაგიდის ჩოგბურთი იქნებოდა ეს კოკაკოლას თასი ფეხბურთი აკადემიები და პრიორიტეტი გააქვთ დასახული თუ რომელ სპორტსაც როგორ აი მიდგომებს გულისხმობ ხო ხვდებით ანუ ფეხბურთი კალათბურთი ჭიდაობა ან ბევრი სპორტის სახეობა და აი აქ როგორ არის პრიორიტეტები განსაზღვრული აქ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სპორტის ყველა სახეობაში რა თქმა უნდა იქ სადაც არის პოტენციალი რომ რამოდენიმე პრიორიტეტი არის რა რამოდენიმე კრიტერიუმი პირველი მასობრიობის კუთხით რამდენად ბევრი ბავშვი შეიძლება ჩაერთოს ან მაგალითად ჩვენ არის ესეთ ქაბატონი მაი აზარაშვილი ხელმძღვანელობს ფედერაციას რომელიც სკოლებს შორის ამ შეჯიბრებებს ორგანიზაციას დრეოსნობაში რა თქმა უნდა არა დრეოსნობაში არის სასკოლო ოლიმპიადები შეჯიბრებს ხიარ უსტატებს თუ ეძახი თავის კოლეგებთან ერთად აი სულ რაღაც ერთი კვირის წინაც ჰქონდა ევროპული კურეული და ძალიან ბევრი სკოლა მიიღო მონაწილეობა ბუნებრივია ესეთ ფედერაციას მაქსიმალურად ხუბერში დაუდგებთ იმით რომ ბავშვები გამოდიან სულთა ჰაერზე ნუ ალბათ სამთავრო უკვე სკოლებში და დარბაზებში მოეწყობა და სპორტის სხვადასხვა სახეობებში ეჯიბრებიან გუნდურობა უნივერსიტარდება და პირველ ამბიჯებს გამო სპორტის სამართლის სახეობაში შემდგომში რა თქმა უნდა ფედერაციებმაც უნდა იერთონ და ეს ბავშვები ნიჭიერების გამოჩნდება უნდა ამა თუ იმ სექციაში ჩააბარონ. ეს არის დამოკიდებული ფედერაციების მუშაობაზეც. ანუ ეს არის პირველ რიგში რამდენად პოპულარულია, რამდენად მასობრივია და შემდგომში რა თქმა უნდა აქვს თუ არა პოტენციალი რომ საერთაშორისო შეჯიბრებებს უმასპინძლოს და აი ამის მიხედვით, ამ კრიტერიუმების მიხედვით ჩვენ მე ვაფასებთ ამა თუ იმ ფედერაციას და რა სჭირდება და რა უნარები აქვს, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ფედერაციაში მენეჯერებს განთვითცნობიერებული კონდეს ის ხედვები რომელიც ჩვენია რომ ეს მასობრიობას ხელს უწყობდა ეს გენერება ხდებოდა რაღაც ფინანსური ადამიანური რესურსების რომლებიც მერე მიმართული იქნება ძელვადიანი სპორტის ამა თუ იმ სახეობის განვითარებას თუ აი აქ ჩვენი აზრები ემთხვევა სპორტის სახეობას არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში ჩვენ მასვით ვერცი დავდგეთ ჩვენ რომ დავინახეთ პოტენციალი მაგალითად მაგიდის ჩოგბურთში და ბატონი გური გოგოლაძის გუნდმა დავანახა რომ არის შესაძლებლობა ამ მსგავსი ან შეჯიბრების ორგანიზების და თვითონაც ფინანსურად და ყველანაირად მატერიალურ ტექნიკური ბაზას დავგეთმო და უანგაროთ სპორტის სამსახურებს ემსახურებ ბუნებრივია ესეთ ადამიანს ჩვენ ყოველთვის გვერდში დავუტკებთ და მადლობა აღმოს თუ საქართველოს ძალიან ბევრი ფედერაციაა შემიძლია თქვა რომ არიან ბევრი ადამიანები რომელიც უანგაროთ ფედერაციის პრეზიდენტები ემსახურებიან სპორტის სამართლის სახეობას პატრიოტიზმ და ბუნებრივია ამ ხალხს ყოველთვის ხარს დაუჭერთ ეს ორგვარად არის მაინც გრძელვადიანი პროექტი რომელმაც უნდა შედეგი გამოიღოს თქვენი თქმის არ იყოს სიტყვაზე რამდენიმე წლის შემდეგ აი თქვენ ძალიან ისეთ ჩახედული ხართ კიდე ერთხელ გავიმეორებ სპორტში ტრიალებ უამრავი წელია და აი თქვენი გათვლები თუ შეგიძლიათ გითხრა დაახლოებით აი ამ ყველაფერმა შედეგი თუნდაც ერთი მსოფლიო ჩემპიონის აღით ევროპის ჩემპიონის აღით პრიზიორის აღით აი როდი შეიძლება ჩვენს ქვეყანას მოუტანოს ჩვენ მადლობა აღმერთ რომ ბოლო წლების განმავლობაში გაწეული მუშაობის ხე სტატისტიკა ნამდვილად ვიცი და ეს მაჯისემასის ხელი ვიდევს და ბუნებრივია მონაპოვარს უნდა შენარჩუნება საკმაოდ კარგი დინამიკა გვაქვს თუმცა მე ვფიქრობ რომ კონკურენცია სპორტის ყველა სახეობაში შეიძლება რომ უმნიშვნელოვანესია რაც შეიძლება მეტი კიდე უნდა მეტი ძალისხმევა მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია უკვე მედიცინა ფსიქოლოგია და მოკლედ მეცნიერება უფრო მეტი შემოდის და ნიჭიერებით მარტო ფონს ვერ გავართ ბუნებრივია მენეჯმენტის სწორი დაგეგმა ლოჯისტიკა ეს იმდელად მნიშვნელოვანი კომპონენტი გახდა რომ შესაბამისად ჩვენ უნდა შევძლოთ რომ ამ ყველაფერს სათანადოდ შევხვდეთ ამიტომ მატერიალურ ტექნიკური ბაზის გაუმჯობესება მომზადება აქაც მონაწილეობა ჩვენ ზათვართ ფედერაციებში მივიღოთ თუმცა უშუალოდ ამით არის მაინც ფედერაცია დაკავებული ხო ჩვენ მაგალითად ინფრასტრუქტურის კუთხით შემიძლია გითხრათ აი
ჩვენ ოლიმპიური ჩემპიონი რაშაბეკაური ისეთ გუნდებში გაიზარდა, ნუ წარმოუდგენელი. ხო, არქილოს კალოში, კი ბატონო, კი ბატონო. დღეს მადლობა გქონდა სახელმწიფო იმის გამო, რომ ამ ბაზში ეს შეძლო, უკვე სპორტული დარბაზი კეთდება მის რეგიონში და ეს არის საჩუქარი, მაგრამ მის სახელობის დარბაზი კეთილმოვაწოთ ფასანაურში, იმიტომ წარმოშობით იქიდაც არის, უდამაგრიდან და დარწმუნებულიო, რომ ესეთ ინფრასტრუქტურა ადგილობრივ ხელისუფლებასთან ჩვენ ავდექი და დავაკეთეთ, მოდაკეთილმოვაწოთ და ინვენტარით დავეხმარეთ და აი ესეთ ინფრასტრუქტურ პროექტებშიც ვიღებთ მონაწილეობას, რომ ადგილზე სადაც შესაძლებელია ჩვენ თავარი ამოცანა არის ხელმისაწვდომი გახდეს სპორტი არ იყოს სპორტი ფუფუნებისაგან და ოჯახს, რომელსაც არ აქვს მატერიალურად შესაძლებლობა ბავშვი ატაროს, აი იმათ უნდა დავეხმაროთ ფორმით, უნდა ადგილობრივ ხელისუფლება იქ ტრანსპორტით იქემა თუ გადასახადის შეღავათებით და ჩვენ ეს ნიჭიერება ამის გარდა ჩვენ ყავს სპორტის რამოდენიმე სახეობაში, ჩვენ სახელმწიფო სპორტსმენებთან და კეპები გვინდა მოვაწყოთ, რომ ნიჭიერებს რომ შევარჩევთ, ის ნიჭიერი სპორტსმენები ჩამოიყვანოთ, დავაფინანსოთ აქ ცხოვრების იქემა თუ სხვა ხარჯში, რომ წარმოვაჩოთ ნიჭიერებს. ეს კიდე ცალკე პროექტია. Ну ეს ალბათ ხივით არის, ხო იცით, 2-3 წელი მაინც უნდა რომ პირველი მოსავალი მიიღოთ. თუმცა მე მგონია რომ აი ეს ტურნირების ჩატარება არის წინაპირობა იმისა, რომ რამოდენიმე სპორტსმენი შევა წარმართა შაშან ტურნირზე, ვინც გამოჩნდა რამოდენიმე ბავშვი უკვე ასაკობრივ ნაკრებშია, თუნდაც ფეხბურთში ან სპორტის რომელიღაც სახეობაში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რამოდენიმე წლის მერე ეს შედეგი იქნება, მაგრამ კონკრეტულ ესეთ შედეგებს ალბათ უფრო ფედერაცია მოიმკოს, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ აი გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, აი ამაზეა საუბარი და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ ბატონო ტარიელ. არ შემიძლია რომ არ დაგისვათ, იმიტომ თქვენ წლების განმავლობაში სპორტის მინისტრი ბრძანდებოდეთ და ძალიან კარგად იცით და ეხა დაინტერესება რამდენად არის ამ თქვენ თანეთათ, რამდენად თანხვედრაში არის თქვენ ეს კოორდინირება სამინისტროსთან და პლუს ამას თქვენი აზრით უნდა იყოს თუ არა სპორტის დეპარტამენტი, მინიმუმ როგორც დეპარტამენტად ხალხი გაყოფილი. არ არსებობს გამორიცხული ეს კითხვა რომ არ დავსვა, იმ დღეს ყავდა ჩვენ ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტი გუჯაბერიშვილი, მასაც ვკითხე და ყველას თავის მოსაზრება აქვს. თქვენი მოსაზრებით როგორია სპორტის სამინისტრო უნდა იყოს ხალხი სუბიექტი თუ აი როგორც ახლა არის კულტურასთან ერთად? მე გეკუთ არ მოვიდი მიხედა იმისა რომ შეება ვიღაც ამ პოლიტიკური ერთ არავის პოლიტიკა უბრალოდ პროფესიონალურ შეფასება მე გეკუთ და ამით პასუხი იქნება თქვა იმიტომ რომ შეება ეთერი ამოიღონ ეთერში ამოიღონ როდესაც ეს თქვი როცა სამინისტროს გარეთენება მოხდა და ერთად ვიყავ სტუდიაში მეც და მაშინ ვინც შემცვალა და შემდგომში ეს საქმე გააგრძელა მიშა გიორგაძე პირდაპირ ეთერში დიმა უბულაძესთან ვიყავ და იქაც არ მოვიდები და მაშინაც მიმაჩნდა რომ ეს არ იყოს სორინაბიჩი, თუმცა მაშინერმა პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ ამ შემთხვევაში მიიღო ეს გადაწყვეტილება, პასუხისგებლობა აიღო, თუმცა მე ალალათ იქაც მითქვე და ახლაც ვამბობ, იმიტომ რომ ერთი ქართული სპორტი მინიმუმ იმსახურებს იმას რომ ეს იქნება დეპარტამენტის სამინისტროს სახე და მე ჩვენ მასში მზად არ ვიყავთ. არა იმიტომ რომ კონკრეტულ აი უცფერათო აქ არ არის ლაპარაკი კონკრეტულ პიროვნებებზე, რა თქმა უნდა, უბრალოდ რეალურად იმდელად სპეციფიურია ეს სახეობა, იმდელად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ნამდვილად უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ ძალიან ძნელია რომ ეს სამინისტროსთან ერთადაც არ უნდა იყოს, იმ სამინისტროსაც ჩვენ ახლა ისეთ ეტაპს გავდივართ ქვეყნის განვითარების, რომ უამრავი პრობლემა აქვს თითოეულ მიმართულებით, რომ ეს და მადლობა ღმერთს, რომ ამ მიმართულებით ბევრი რამ ეკეთება, რომ განვითარდეს უკეთესად და ინვესტიციებიც არ, მაგრამ სპეციფიკა ამ სამინისტროსში მუშაობის და შესაბამისად ის ამოცანები რაც აქვს, ხო, ფაქტურა თავიდან მაშინეთ ინფრასტრუქტურასაც თავიდან მაშინეთ რაღაც სტანდარტები ყალიბდება და ძალიან ძლიერ კონკურენცია შევარდა. ამიტომ მე მაინც გონია რომ ბუნებრივია უკეთესი იქნებოდა და უკეთესი იქნება და იმედია რომ ადრე თუ გვიან ეს საკითხი გადაწყდება, ესე რომ ქართული სპორტი იყოს და ავანგარდში ჩვენი ქვეყნის წარმატებაში. კიდევ ერთხელ ვამბობ, მარტო სპორტული შედეგები არა, ჩვენ ქვეყანას აქვს თუნდაც ტურიზმის კუთხით ძალიან დიდი მნიშვნელობა და აი თითოეული ჩვენი სპორტსმენის წარმატება რამხელა მუხტიძლევა, თუნდაც ეგეთ ფეხბურთშიაც კვარაცხელიას ფაქტორი აიღეთ, თუნდაც რა ვიცი თითოეული ტალახაძის ფაქტორი აიღო და ახლა არ მინდა ვინმე გამოჩეს, მინდა ძალიან მოიჩდავი, ძალიან ბევრი სასახალო სპორტსმენი ყავს რომელთაც ვამაყობ და კიდე უფრო მეტი შესაძლებლობა გვექნება და მე მგონია ეს ამიტომ დღევანდელი სიტუაციიდან არ ხელმძღვანელობ, იგივე პოზიცია მქონდა 5 წლის წინ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და პირველ რიგში წარმატება გისურვოთ აი იმ კარგ საქმეში, რომელსაც თქვენ ახლა იმსახურებით და წლებია პრინციპში ამ ავანგარდში გახართ და მინდა რომ ყველაფერი ისე იყოს როგორც რიგით ქართულ შემატკივარს პროფესიონალს და არამარტო პროფესიონალს მოესურება და მოუნდება. სპორტის ტურიზმის და ახალგაზრდობის საერთაშორისო ფონდის პრეზიდენტი ტარიელ ხეჩიკაშვილი იყო ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ დროებით, ჩვენ ახლა რეკლამაზე გავალ და შემდეგ მეორე სტუმრით დავბრუნდები.